იყო რეიდები ქალაქში, მომადგა პოლიციის მანქანა. თუ აი ესე პოლიციელი აჩერებს ნებისმიერ ადამიანს უსაფუძვლოდ, ეს არის უკვე პოლიციური რეჟიმი და პოლიციური სახელმწიფოს ნიშნებია. ჩვენ ხო აჯარიმებენ მოქალაქეებს, პატარა რაღაცას არ პატიობენ ხშირად და შესაძლოა რატო არ უნდა დაჯარიმდეს, როცა უკანონოდ გვექცევა მოქალაქეებს. ეს იყო 2016 წელი, იყო რეიდები ქალაქში, ტოტალურად არ ვიცი, აჩერებდნენ მახსოვს აბსოლუტურად ყველას. მეც გამაჩერეს, სახლისგან ვიყავი ორ ნაბიჯში და ვასერინებდი ძაღლს. და ამ დროს მომადგა პოლიციის მანქანა. ხეშად მომართეს აქ რა გინდა რაღაც ეგეთი. ვითომ უკვე რაღაცა დავაშავე ამ დროს, ხო აბსოლუტურად არაფერი არ დამიშავებია. გინდა თუ არა, უნდა დაგათვალიეროთ და ან ჩემ პასუხი იყო, რომ ამისთვის ზედაპირული დათვალიერებისთვის უნდა არსებობდეს რაღაც საფუძველი. ერთ-ერთმა პოლიციელმა დაადო იარაღს ხელი არ ამოუღია. მაგრამ ხელის დადება იყო იარაღზე და არ ვიცი, მე ჩავთვალე, შეიძლება დამატებით დაშინებათ ან მუქარად, არ ვიცი, მეც ჩავთვალე. დაახლოებით 1 საათის მანძილზე გრძელდებოდა ეს. ანუ ამასობაში იურისტებთანაც მქონდა კონტაქტი, გადავრეკე, გადმოვრეკე იურისტმა ასევე. და მიდასტურა, რომ ხო, კი ბატონო, მართალი ხარო, უნდა გქონდეს საფუძველი, უსაფუძვლოდ არ შეიძლება. ამასობაში ესე იგი, რომ დავობდით ესე, გადარეკეს და კიდე მოვიდა ერთ საპატრულო პოლიციის მანქანა. ეგ უკვე უფრო მაღალი წოდების პოლიციელი იყო და ისიც იყო უხეში. რადგან მე ვარ პოლიციელი, ესე იგი მე ვარ კანონი, ესე იგი კონსტიტუცია არ არსებობს, არაფერი უფლებები არ არსებობს, ესე იგი, რადგან პოლიციელი ვარ, უნდა დავემორჩილო, იმიტომ რომ ეგრე გითხარი. და ჩემ პასუხი რო იყო, რომ უნდა დავემორჩილო კანონის მიხედვით, უნდა დავემორჩილო კანონიერ მოთხოვნას. და არ მაქვს ვალდებულება, რომ უკანონო მოთხოვნას დავემორჩილო, ეგეთი ვალდებულება არ გამაჩნია. უბრალოდ შენს მოქალაქე მოძრაობდა ვიღაცამ გაჩეროს და გეხებოდეს, ანუ რატო? თუ აი ესე პოლიციელი აჩერებს ნებისმიერ ადამიანს უსაფუძვლოდ, ეს არის უკვე პოლიციური რეჟიმი და პოლიციური სახელმწიფოს ნიშნებია. და ჩვენ თუ გვაქვს პრეტენზია, რომ ვართ დემოკრატიული სახელმწიფო, ანუ ეგეთი რაღაცა არ უნდა ხდებოდეს. ესე იგი, ვართ თუ გვეუბნები, ესე იგი, ის რა ქვია, გაკავებთ. წინააღმდეგობა გაგვიწიეო, მითხრა პოლიციელმა. და მეთქი რაც კი, მეთქი გიწევთ წინააღმდეგობას, ანუ რაღაც უკვე სპექტაკლივით იყო რა ბოლოს და მე დამაკავეს. ჯერ მოვხდი ჩემი რაიონის პოლიციასთან. შემდეგ გადამიყვანეს სამინისტროს ტერიტორიაზე. ამ დროს ახლობლები სამოქალაქო აქტივისტები მეძებდნენ ღამის 5:30-მდე. ბოლოს აღმოჩნდი დიღმის იზოლატორში. ციოდა ძალიან მახსოვს. აბსოლუტური საყენური იყო იზოლატორში. ირაკლის მე მანამდე ვიცნობდი მისი აქტივიზმიდან გამომდინარე. ჩვენთვის ინტერესი ამ საქმეში ჩართვის იყო მათ შორის ესეც, რომ მიგვიღო სასამართლოს პრეცედენტული განმარტება, როგორ უნდა ჩატარდეს ზედაპირული შემოწმების პროცესები. ეს რო არ იყოს ნორმათა ეს ჩვენი გაჩერება ქუჩაში, უკანონო შეჩერებები და უკანონო ეს დათვალიერებების მოთხოვნები და უკანონო დაკავებები რო არ ხდებოდეს, გადავწყვეტეთ, რომ შევიტანოთ მოთხოვნა ზიანის ანაზღაურებაზე. ჩვენ ხო აჯარიმებენ მოქალაქეებს, პატარა რაღაცას არ პატიობენ ხშირად და შესაძლოა რატო არ უნდა დაჯარიმდეს, როცა უკანონოდ გვექცევა მოქალაქეებს. მთელი საათების განმავლობაში იყო უკანონოდ დაკავებული. ან მას არ ჰქონდა შესაძლებლობა წასულიყო სახლში, დაეძინა, ემუშავა, ასე შემდეგ, ან მისი თავისუფლება იყო შეზღუდული. ამ თავისუფლების შეზღუდვას
თავისი კომპენსირება უნდა მოყოლოდა ამ შემთხვევაში ზიანის ანაზღაურების სახით. ამ შემთხვევაში გამოიყენა პოლიციამ ორი კანონი, ანუ ერთი იყო პოლიციის შესახებ კანონი, რომელიც ზედაპირული შემოწმების პროცედურებს ადგენს და პოლიციას აქვს, რა თქმა უნდა, ზედაპირული შემოწმების ხლებამოსილება, ეს კანონში წერია, მას შეუძლია ეს გააკეთოს. უბრალოდ ამას აქვს თავის წინაპირობები და ეს არ უნდა იყოს თვითნებური. ზედაპირული შემოწმების საფუძველი არ შეიძლება იყოს რაღაცა ზოგადად, რაღაცა განზოგადებული ვარაუდი, რომ ამ ადგილას ყოველთვის რაღაც ხდება, ან ხშირად ხდება. ამ შემთხვევაში, აი საქმეში ჩვენ დავობდით, რომ პოლიციის ის მოქმედება იყო თვითნებური, იმიტომ რომ არ არსებობდა ზედაპირული შემოწმების საფუძველი და როდესაც მოქალაქე, რომელიც პოლიციამ შეაჩერა, ითხოვდა განმარტებას, რომ რა იყო ის ობიექტური საფუძველი, რის გამოც მისი შემოწმება უნდა ჩატარებულიყო, პოლიცია მას პასუხს არ სცემდა. და მე ედავებოდნენ, რომ შენ რახან არ მოგვეცი ზედაპირული შემოწმების ჩატარების შესაძლებლობა, შენ ამით დაარღვია ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 173 მუხლი, რომელიც პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას გულისხმობს. პოლიციის მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობა სამართალდარღვევა შეიძლება იყოს მხოლოდ მაშინ, როდესაც ეს მოთხოვნა კანონიერია. მაგრამ ჩვენ მქონია პრეცედენტები, როდესაც სასამართლოს არ შეუფასებია პოლიციის მოქმედება იყო თუ არა კანონიერი. მან უბრალოდ განმარტა, რომ რახან პოლიციამ მოგიწოდა, რომ რაღაცა გაგეკეთებინა ან არ გაგეკეთებინა, იმთავითვე მისი მოქმედება იქნებოდა კანონიერი, რაც არასწორია. მხოლოდ პოლიციელის ჩვენება შეიძლება საფუძვლად დაედოს პირის პასუხისგებაში მიცემას და საკმაოდ მძიმე სანქციების გამოყენებას, როგორც ფინანსური ჯარიმების სახით, ასევე ადმინისტრაციული პატიმრობის სახით. სასიხარულოა, რომ პრეცედენტი შეიქმნა და შესესეს დაევალა თანხის გადახდა. თანხას მნიშვნელობა ამ შემთხვევაში ხო არ აქვს, 100 იქნებოდა 500 თუ რამდენი. თავარი იყო, რომ დადგინდა ის, რომ მსგავსი სახის დაკავება იყო უკანონო. და მოთხოვნაც ესეთი უსაფუძვლო დათვალიერების ესეც იყო უკანონო. ეს გადაწყვეტილება პოლიციას შეეძლო გამოიყენებინა და არ ვიცი იყენებს თუ არა, მას შეეძლო გამოიყენებინა იმისთვის, რომ თუნდაც თავის სასწავლო მასალებში, როდესაც ახალ პოლიციელებს ამზადებს ან გადამზადებას ატარებს, გამოიყენოს და ასწავლოს, რომ აი ეს არის სტანდარტი, რომელიც უნდა დაიცვა, როდესაც ამ ტიპის ეგრეთ წოდებულ რეიდს თუ ზედაპირულ შემოწმებას ატარებს.